ჭიქის სასახლე ნაოცნებიავი ჰაშიშით, გარებში დგანან ქიმერები სასტიკ მცველებად. ფირუს კიბეზე მე ავდივარ ნამალავ შიშით, ნეტა თუ ვინმე საყვარელი მომეშველებ. სარკის მინიდან გადმოსურდა თვით ოფელია და ყელსახვევი გამისწორა წვიმის ფერხელით. შემდეგ განისლდა სიმარტოვე ულმობელია, რაფიდან მიცქერს მედიდური შავი ფრინველი. დახმა მომესმა უხილავი როგორც ლანდება, შედი აჩრდილთა შენთვის გახსნილი დუმალ რკალში. შენი ოცნება გაიღვიძებს და დაქანდება, სამარად ჟამო და უძირო ბროლთა გრიგალში. ჭლექის ასუნი კანკალებენ მინის უბეში, იქაც სარკეებს ვერ აშორ და ჩემ თვალთა ცქერა. თითქოს ვბრძანდებით სხვა ნათელი სამეუფლეში, ჩვენი ცეკვიდან სარკეები სულ დაისერა. უეცრად მინას მოევლინა ცეცხლის სამყარო, იწვიან ალში ორეულნი ჩვენთა შობინი, მათი სიმღერა მაღალია და უსამხარო. კუდებიან კვამლში სახეები და უნდობელნი, სარკეთა რკალი გავიარეთ როგორც ტყეები, უსაზღვრო ბროლში დამწყდეულნი უკან ვბრუნდებით. კვლავ დაისები ელვარებენ და სარკეები ახლოა, ახლოა ცეცხლი, რომ გვაბრმავებს იაბრუნდებით. ყოველი მხრიდან სარკეები ისვრიან ალებს, გადაქცეულან ჩირაღდნებათ ორეულები, ცეცხლის კოშკები, ტილნარები და ხვეულები. აი სიგიჟე თავის სასროლს ააფრიალებს, ლალის წურბელნი ეხვევიან აჩრდილებს ჭარბად, მაგრამ მინაში მეფობს მხოლოდ კეთროვანება. სული იკაკვის გამჭირვალე მორევში ხარბად, როგორც მუხლების გრძელ კაბაში ყრუხმოვანება. ხელებს გვიშვერენ აჩრდილები ხვეწით, მუქარით. ახლა ისინი გადარჩენას ჩვენით ფიქრობენ. მწველ სარკეებში მიგვაქანებს გრიგალი ჩქარი, ორეულები ტანზე ცეცხლებს ვერ დაიქრობენ და ქარიშხალმა ფრთა გაშალა ცხელგან დევნაში. გვეგონა თუ ის სხვა უფსკრულში დაგვისროლე და ორეულები დაგვახრჩობენ ალურ ხმევნაში. ვეღარ გამოვალთ ვერასოდეს სასტიკ ბროლიდან, ბროლთა ზმანება დაისების ცეცხლში ტარდება, როგორც ხომალდი დაბურვილი მძიმე არავით. და კიდევ ერთხელ დასანგრევად აიმართება ყორნის თვალებში ეს სასახლე, თვალშემზარავ.